разведка, а мы разведка. Идем мы скрыть, стреляем метко. Всегда найдется для нас работа. Мы в ночь уходим, мы разведрота. Камарджубат, мегобрево. Тут кое-что мы микуребте, если мы снишнем срод, кое-что гочем архсеем хопепит. Дღეს ჩვენი ერის ყველაზე მტკივნეული უბედურების ფსკერში უნდა წაგიყვანოთ. მე მოგიყვებით ოდიოზურ პერსონებზე, რომელიც რუსეთის სადაზვერო სამსახურებმა საქართველოში გენერლებად დაგვინიშნეს. 90-იან წლებში გაბრუნებთ იმისთვის, რომ კარგად დაინახოთ თუ მიზეზი დღევანდელი უბედურების რაში მდგომარეობს. ერის გამოღვიძების ფასად საბჭოთა კავშირის გრევის შედეგად ეს ადამიანები დარჩნენ ფაქტიურად უსამსახუროდ. ვინაიდან სიტუაციამ მოიტანა გეოპოლიტიკური ცვლილებები, ხოლო საბჭოთა კავშირს დიდი ხნის მანძილზე ჰქონდა თავისი გეოსტრატეგიული ინტერესები თურქეთის მიმართულებით. საქართველოს ტერიტორია კი აქტიურად გამოიყენებოდა თურქეთში ქურთული დაჯგუფებების იარაღით მოსამარაგებლად. სწორედ ამ პროცესში, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, პიროვნებებმა, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ იარაღის მიწოდებისა და მომარაგების ლოჯისტიკურ საკითხებში, გადაწყვიტეს, რომ ამ საკითხზე დიდი ფულის შოვნა შეიძლებოდა. მარტივენით რომ გითხრათ, მათ გადაწყვიტეს საკუთარი პატრონების გადაგდება მოსკოვში. ხოდა უარი განაცხადეს კგბ-ს მარშრუტით საქართველოს გავლით სრულიად უფასოდ იარაღი თურქეთში ქურთებისთვის მიეწოდებიათ. ეს ყველაფერი დასრულდა იმითი, რომ ისევ ის კადრები, ვინც ჩართული იყო იარაღის მომარაგების საკითხში, უკვე გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ აგრძელებდნენ თავის ძველ საქმიანობას კორპორაცია კგბ-ს შვილობილი კომპანიის შეფობის ქვეშ. მაგრამ რა თქმა უნდა, კგბ-ს შვილობილ კომპანიას ასეთ ადამიანებთან ურთიერთობის სურვილი აღარ ჰქონდა, რადგან დაზვერვა უპირველეს ყოვლისა ნდობაზე, შემდეგ კი კომპრომეტაციაზეა დამყარებული. დაზვერვა არის მეცნიერება და ის მხოლოდ სენტიმენტალურ, პატრიოტულ მოტივებს არ ეყრდნობა. ვინც იცნობს დაზვერვის მოქმედების სპეციფიკას, მე ამაში დამეთანხმება. ხოდა სწორედ ერთ მშვენიერ დღეს, ჩვეულებრივ რუსული მეთოდით, ის ადამიანები, რომელიც ხელმძღვანელობდა სწორედ აი ამ პროცესს საქართველოს გავლით, იარაღი მიეწოდებია ქურთი სეპარატისტებისთვის თავდაცვის სამინისტროს იმდროინდელი მაღალჩინოსანი საყვარელთან ერთად სახლში ზარს იღებს, რის შემდეგაც კარებთან მიდის და დასადებ ღილას ქვემოთ ჩამოწევს. შემდეგ კი აი ესეთი მომენტი ვითარდება. ალბათ მოგეხსენებათ, თუ რითი დამთავრდებოდა ეს უბედურება. ეს უბედურება დამთავრდა იმითი, რომ ორივე მათგანი იმ ბინაში აფეთქებული ნახეს, დაშლილი ხორცად და ძვალად. მხოლოდ მათი ნაფლეთები იპოვეს. ეს იყო ფაქტიური შურისძიება და დასჯა ურჩი ადამიანებისა. მაგრამ ყველა ამ ღონისძიების შემდეგ რესურსის ნაკლებობა განიცადა კგბ-ს შვილობილმა კომპანიამ. ამიტომ დაიწყო ახალი კადრების ძებნა და სწორედ აი აქ იბადება ახალი სოციუმი, რომელსაც პუტჩის კარიერის გენერლებს უწოდებ. არა, ქვიშის კარიერის გენერლებში არ შეგეშალოთ, პუტჩის კარიერის გენერლებზე მაქვს საუბარი. სახელმწიფოსთვის მეტად მნიშვნელოვანი ამოცანის შესრულება იმ დროისათვის თბილისში სამხედრო დაზვერვის შტაბს, ეგრეთ წოდებულ ზაკოს დაევალა.
ზაკო იგივე ზაკავკასკი ვაენი ოკრუგია. ეს აბრივიატურა სწორედ ასე იშლება. გამოცდილმა კადრებმა, რომლების წლებია ემსახურებოდნენ სადაზვერო სამსახურს, შეარჩიეს მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სხეულები, რომლებიც შემდგომში რუსულმა სპეცსამსახურმა, როგორც ხელთათმანი ხელზე ისე წამოიცვა და უკვე წლებია მის საქმეს აკეთებიებს. მათი ბიოგრაფიები იმდენად უსუსურია, არაფრის მთქმელი და უშინაარსო, რომ საკმარისია ცოდნე თვალმა დაკვირვების გარეშეც კი გადახედოს, ძალიან დიდ მცდარობებს აღმოაჩენს. აი მაგალითად ერთ-ერთი მათგანი. რაც შეეხება ახლა ამ კობალაძესთან დაკავშირებით, ახლა კობალაძეს ყავს თავისი უფროსი რა და რასაც ეტყვის ის კაცი, ისე იქცევა რა. ეგ იცის ყველამ და არ მინდა ახლა იმის ვარის დასახელის ხსენება რა. ყავს მაგას ერთი უფროსი, ულვაშებიანი უფროსი და ის რო ეტყვის, რასაც ეტყვის, იმის გენერალი არის ეგ. ის ულვაშებიანი კაცი ტელევიზიაშიც, რომ ირიდებიან მისი სახელის და გვარის წარმოთქმას, კლაჩკოვ ალექსანდრ ბარისიჩი გახლავთ, იგივე გერეუს კავკასიის მიმართულების უფროსის მოადგილე. სწორედ ეს ადამიანი დაეხმარა კობა კობალაძეს რიაზანის სამხედრო აკადემიაში ჩაებარები. აფხაზეთის ომის შემდეგ კი კლაჩკოვ ალექსანდრ ბარისიჩი კავკასიის გერეუს, ანუ სადაზვერო სამსახურის უფროსად გადმოიყვანეს. სწორედ ამ პერიოდში კობა კობალაძემ რიაზანის 5-წლიანი სამხედრო სასწავლებელი 1 წელიწადში დაამთავრა. ცოტა წარმოუდგენელიც არის ქართულად წერა კითხვის უცოდინარმა კობა კობალაძემ, როგორ დაძლია 5-წლიანი სამხედრო პროგრამა, მით უმეტეს რთული სამხედრო ტერმინოლოგიით, მხოლოდ 1 წელიწად. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მის პატრონს ის უბრალოდ საქართველოში გენერლად დასჭირდა, ამ დაჩქარებული ტემპებით მან ეს ყველაფერი უცებ შეძლო. ცნობისთვის, რიაზანის სამხედრო აკადემიას ვერც კობა კობალაძის ნაირი წონით და ვერც კობა კობალაძის ნაირი ცოდნით ვერ ამთავრებენ. მაგრამ როდესაც პატრონად სემაგუჩი პოლკოვნიკ კლაჩკოვი ყავს, მაშინ უბრალოდ ყველაფერი მოსულა. სულ რამოდენიმე ფიგურის ჩამოთვლა საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ დაინახოთ რეალური სახე იმ უბედურების, რა გჭირს თუ ვინ ქმნის ამ კოლოსალურ ტოტალურ უბედურებას, რომელშიც შემდეგ მთელი ერივი მყოფებით. რაც შეეხება მეორე მათგანს, ეს დევი ჭანკოტაძე იყო, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს გენერალური შტაბის უფროსიც გახლდათ. მისი ზედმეტი სახელი ზანგის ყლე იყო. ეს ის იშვიათი ერთეულია, რომელიც თავის ზედ სახელს საკუთარ სახელზე მეტად ამართლებს. რა თქმა უნდა, მანაც საბჭოთა კავშირში ყალბი ეგრეთ წოდებული სწავლა გაიარა, დაახლოებით ისეთი როგორც კობა კობალაძემ, ხოლო მოგვიანებით უკვე რუსულმა დაზვერვამ მას ხელი შეუწყო ჩინეთში გაევრო შემდეგი საკარიერო კურსები იმ ჩინეთში, რომელიც რუსეთის ყველაზე მეტი მჭიდრო სამხედრო პოლიტიკური პარტნიორია და აი ესე აღმოჩნდა უკვე გენერალთა იერარქიის მაღალ საფეხურზე. სხვადასხვის დევი ჭანკოტაძე ყველაზე აგრესიული იყო საქართველოს ეროვნული ხელისუფლების მიმართ. ის მიზან მიმართულად იღებდა თბილისის ომის დროს პარლამენტის მესამე სართულს D-30-ის ქვემეხის მიზანში, რადგან ზუსტად ამავე ქვემეხის ფუგასური ჭურვი პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას კაბინეტში შეეგდო. შევარნაძეს აბარებდნენ პატაკებს, ახლა ცოცხალია და ხვალე მოუკლავთო ბატონო ედუარდო, თქვენ არ ინერვიულოთ ოღონო და ქალბატონ ნანულიშო შეტევა არ მოუვიდესო, მალე მოუკლავთო და რა უნდა ვთქვათ ახლა ჩვენ, ასე უნდა ვილაპარაკოთ. სისხლში რო ცურავთ და იცით რა არის, მე წაგებული ომის გენერლები ხარ თქვენ. მას პირდაპირ ჰქონდა მითითება რუსული სპეცსამსახურებისა, რომ მოეხდინა პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ლიკვიდაცია. შევარდაძის პრეზიდენტობის დროს თავდაცვის სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირმა დევი ჭანკოტაძემ რუსეთიდან დავალება მიიღო, რომ ჩეჩნებისთვის საქართველოს შეერაღებული ძალების საცავებიდან ბეჭზე გადასატანის სარაკეტო საზეიმო კომპლექსი სტრელა 1 მიეცა.
Devi Jankodazes, Ruslan Gilevi, Chechnuri Mkharidan, Koba Kobaladzem Tsarudgina da Mati koordinatsiats Gereus gegmis mikhedvit zalashi moiqvana. Kobaladzis instruktsiis shemdeg Devi Jankodazes samkhedro bazis metaur Aleksandre Diasamitses da ukavshida da mas sitqieri brzaneba mitsa rom Chechnebze sazenito iaraghi gaetsa. Kholo chamotseris aktse დაკვირდა რომ ხელს მოგვიანებით მოუწერდა და სიტყვიერი შეთანხმებით ისარგებლა რა მეტაურის ბოროტინ დობით გააცემია აღნიშნული საზენიტო სარაკეტო იარაღი. სიტუაცია ისე შემობრუნდა რომ აღნიშნული ვაჭრობის შესახებ რეზონანსული საქმე გახდა პროკურატურისთვის. იარაღის ასეთი დოზით გაცემა პატარა ამბავი არ არის და საერთაშორისო ხელშეკრულებებს ეწინააღმდეგება. ვინაიდან აღნიშნული იარაღით საერთაშორისო საავიაციო ბორტების ჩამოგდების საფრთხე დგება. ამიტომ იძულებული გახდნენ ვიღაცა ჩაესვათ. თავისთავად დევი ჭანკოტაძემ გაცემის აქტს ხელი არ მოაწერა და ეს პატიოსანი კაცი იმისთვის რომ მეთაურის ძანება, დავალება და მითითება ნდობის საფუძველზე შეასრულა ხელმოწერის გარეშე რამოდენიმე წლით ციხეში ჩააგდეს. გამოძიების პროცესში არავინ დაინტერესდა თუ როგორ მივიდა ელიას მთაზე მყოფ სამხედრო ნაწილში კობალაძე რუსლან გელაევთან ერთად და პოლკოვნიკ დიასამიძეს როგორ მოსთხოვა სტრელას ტიპის საზენიტო რაკეტების გაცემა. ფაქტიურად დღისით მზისით ფულის გამო საერთაშორისო ტერორიზმის იარაღით მომარაგება მოახდინეს. აღნიშნული საქმე სისხლის სამართლის საქმეა და მისი გამოგონება შეუძლებელია ნებისმიერ თქვენგანს, მარტივად შეგიძლიათ გადაამოწმოთ სასამართლოს არქივში. აი ასეთი მეთოდით ხდებოდა პროვოკაციების მოწყობა საქართველოს სახელმწიფოს გამოყენებით. და ეს ხდებოდა ისეთი ადამიანებიდან, ვინც საბჭოთა უშიშროების შვილობილ კომპანიას ფერჩატკივით ანუ ხელთათმანივით ხელზე ყავდა წამოცმული და მანიპულირებდა მათი. ბევრი თქვენგანი შეხედულად მაინც იცნობთ დღევანდელ ნაციონალური მოძრაობის შტურმანფიურერს. აი ამას, ამ ნახევრად სახებლაგვ არსებას. და ამ რუსეთს, რომელიც განწირული არის. ეხლა რატოა განწირული? უცებ პატარა ციფრებს მოვიყვან. 3200 ტანკი ხო ყავდა, 3400 უკვე გაუნადგურეს. ტანკი აღარ ყავს რუსეთს. რუსეთს ყავს დარჩენილი 15000 ტანკი. ბარბაკაძის მათემატიკურ განათლებასთან მიმართებაში იმედია უკვე დარწმუნდით. აი ესეთი ბრიყვი საქართველოს შეერაღებულ ძალებში ლოგისტიკის სარდალი იყო. ლოგისტიკის, სადაც მათემატიკა და ანალიტიკური აზროვნება ერთ-ერთი უმთავრესია. აკია ბარბაკაძესთან მიმართებაში მოხდა ისეთი კარიერული დაწინაურება, რაც მსოფლიოს არც ერთი ქვეყნის, არც ერთ არმიაში არასოდეს არ მოხდება. თვით აფრიკის განუვითარებელ სახელმწიფოში, სადაც ერთი ტომის წარმომადგენლები მეორეს ჭამენ, იქაც იმ არმიაშიც ესეთი რაღაცა არ მოხდება. სისხლის მსმელმა კიტოვანმა აკია ბარბაკაძე პირველად მინიჭებული წოდებით პოლკოვნიკი გახადა. ანუ ხო არსებობს კარიერული ზრდა ლეიტენანტი, უფროსი ლეიტენანტი, შემდეგ კაპიტანი, შემდეგ მაიორი, შემდეგ ვიცეპოლკოვნიკი და პოლკოვნიკი. ეს სამხედრო ჩინები აკია ბარბაკაძეს არ ქონია, ის პირდაპირ პუტჩისტურ რევკომში პოლკოვნიკად შევიდა. ანუ ის პირველ წოდებული პოლკოვნიკი გახლავთ. დიახ ბატონებო, გერეუს ქართული მიმართულების რაზვეტ როტაში საპატიო ადგილი ბრჭყალებში უკავია აკია ბარბაკაძეს, რომელსაც ერთადერთი სინანული ალბათ იმიერ ქვეყანაში ის გაყვება, რომ გენერალი ვერ გახდა. არ ჩათვალეს, არ მიიჩნიეს საჭიროდ, რომ ამ დონის ნაზირალა გენერლობას იმსახურებდა. ეტყობა ამ წრეში გენერალი რო გახდე, 10-ჯერ უფრო დიდი ნაძირალა უნდა იყო, ვიდრე აკია ბარბაკაძე. თქვათ, როგორიც კობა კობალაძე ალბათ ისეთი. მაგრამ აკია ბარბაკაძე ყველა დროის ოდიოზური პერსონა, იმიტომ გახლავთ, რომ მან წარმატებით მოახდინა ეროვნული ხელისუფლებისთვის ზურგში დანის ჩარტყმა, შემდეგ შევარდნაძის ბუნაგში
სარდლად დაჯდომა, შემდეგ ნაციონალურ მოძრაობასთან ფეტიში, დღესაც იქ იმყოფება სხვათა შორის, მაგრამ მანამდე ქართულ ოცნებაში ტრამპლინის გაკეთება ინაშვილი თარხანმოურავის ეგრეთ წოდებული ტელევიზიიდან, შემდეგ კი მარგველაშვილის კაბინეტში პრეზიდენტის სამხედრო მრჩევლად მუშაობა. ეს ყველაფერში კი ადამიანი წარმატებით აგრძელებს თავისი პირადი ბიზნესების გამდიდრებას, კოჯორტაბახმელაში რამოდენიმე მილიონად ღირებულ ვილასაც ფლობს, უკვე შევარდნაძის მიერ გადაცემულს და შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ფულით დამშვენებულს, ასევე თბილისის მიწისქვეშა გადასასვლელებში სერიოზულ ბიზნეს და კაპიტალს. ისმის შეკითხვა, საიდან ეს ადამიანები და კიდევ ვინ არიან მათთან ერთად? პუტჩის ჯგუფში აკია ბარბაგაძესავით დაბუღმილი ნაძირალა, აი ეს ნაბიჭვარი გახლავთ, რომელსაც გიორგი თავდგირიძე ქვია. მისი ერთადერთი სევდა ის გახლავთ, რომ აკია ბარბაგაძის ნაირად ისეთი დიდი ქონება ამანაც ვერ იშოვა. თუმცა თინახი და შელმა, რომელიც თავის დროზე კობა კობალაძესაც იფარებდა მის პარტიაში, გიორგი თავდგირიძის დაფასება გადაწყვიტა და მას სახლი უღიდა. სწორედ იმ თინახი და შელმა, რომლის ქმარიც 9 აპრილის შემდეგ კომუნისტურ პარტიაში პირდაპირ თავით შევარდა. ჩვენ შვილებს არ ვეუბნებით, რომ თქვენ ჩემო შვილო დავტოვე სახლში ახლა, რომ შენ დაიბადე და გაგაჩინეთ იმისთვის, რომ სამშობლოს გმირულად უნდა შეეწირო. მე ამას არ ვეუბნები შვილებს. გიორგი თავდგირიძე თინახი და შელის ყველაზე ბინზური გადაწყვეტილებების გამправებელი იყო. აკია ბარბაკაძის მეგობარი თავის პირად ინტერესებს ბარბაკაძესთან ერთად მშვენივრად ალაგებდა ქართული ბიუჯეტის ხარჯზე, ატყუებდა ქართულ საზოგადოებას და თინახი და შელს უправებდა გაყალბებულ არჩევნებს კახეთში. გახსოვთ ხო მაშინ რა ამბებიც იყო? იცვლება ხელისუფლებები, იცვლება მთავრობები, მაგრამ ეს ურყევი ქვედანაყოფი ზოგჯერ ოპოზიციაში, ზოგჯერ ხელისუფლებაში, ზოგჯერ არასამთავრობო სექტორში, ხანდახან როგორც ექსპერტები, ხანდახან როგორც მეცნიერები ისე გვევლინებიან და გვითხრიან ძირს, მათ არ გააჩნიათ ღირსება, მათ არ გააჩნიათ სამშობლო, მათ არ გააჩნიათ მრწამსი. ისინი ეფარებიან ეკლესიას, ისინი ეფარებიან სახელმწიფოს, ისინი ირგებენ გმირის მანტიებს. თუმცა მათთვის ერთადერთი ამუსავალი ძალა ეს არის ხელისუფლება და ძალაუფლება. იქ მოქცეულები კი ჩადიან ყველაფერს, რათა შეინარჩუნონ ძალაუფლება, რომელიც წარმომშვებია ყველა ბოროტების. ეს ძალაუფლება ხალხს, საზოგადოებას და სახელმწიფოს არ ეკუთვნის. დევი ჭანკოტაძე, აკია ბარბაკაძე, გიორგი თავდგირიძე, ყურშა ეგრეთ წოდებული გენერალი და კიდე სხვები მრავალნი, რომლის ჩამოთვლაც უბრალოდ ძალიან შორს წაგვიყვანს, დღეს ქართული ოცნების ოპოზიციაში იმყოფებია. არა იმიტომ, რომ მათ უსამართლობა აწუხებთ ამ ქვეყნის ბედი. ისინი ოპოზიციაში ერთი პატარა მოტივით იმყოფებიან, რომ საჭირო დროსა და საჭირო მომენტში კვლავაც დაიბრუნონ ხელისუფლება. შემდეგ კობა კობალაძე გადაინაცვლებს ოპოზიციაში და ეს თამაში ასე უსასრულოდ გაგრძელდება. მაგრამ მოდით ახლა კობა კობალაძეს დაუბრუნდეთ. ქართული ოცნების ნადეპუტატარ ძაღლის გამსეირნებელ კიტოვან შინას, რომელიც დღეს ვეტერანთა დეპარტამენტში უფროსად გვევლინება. პირველი დავალება კობა კობალაძე მათი პატრონებისგან ჯერ კიდევ ბნელო 90-იანებში მიიღო, როდესაც საქართველოს ტერიტორიის გავლით თურქეთში კურთებს იარაღით ამარაგებდნენ. რუსული სქემა ძალიან მარტივი იყო. ყაზახისტანიდან სატვირთო ავტომობილები პურით დატვირთული მოდიოდა. შემდეგ ისინი მარნეულში ჩერდებოდა ეგრეთ წოდებულ კომბინატში, იქედან წამოსული გვარდიის სარდლობაში აჩერებდა, გადიოდა პარკირებას, ხოლო შემდეგ ეს თვირთი თურქეთში გადიოდა თითქოს და პურის მიწოდების მოტივით. იმ პერიოდში ორმაგ სტანდარტებზე მოთამაშე შევარდნაძის ხელისუფლება თურქულ სახელმწიფოს საქართველოს შეერაღებულ ძალებს აწვნევინებდა. თურქებმა აღნიშნული იარაღის ტრაფიკის სქემა გაშიფრეს და ქართულ მხარეს კატეგორიულად მოთხოვეს დამნაშავეების დასჯა.
Ინდროინდელმა უშიშროების მინისტრის მოადგილე ლაშა ნაცვლიშვილმა, რომელიც დღეს კოცი პროპაგანდონია, კობა კობალაძე იარაღის ტრაფიკიორთა ბრალდებით დააკავა. ედუარდ შევარდნაძის ნათლულ კობა კობალაძეს იმ დროისათვის თავისუფლება ნაცვლიშვილისგან 2 ლიმონი დაუჯდა, ანუ $2 მილიონი. ეს ის თანხაა, რაზეც კობალაძემ თავისუფლება იყიდა. შემოსვლა დასუსტებულ ორგანიზმში ვიტამინის ინექციას გავდა, ვირუსი უკანიხევდა, ბოლოს და ბოლოს მზის ცხიმმა გაქვავებულ ნიღბებშიც კი შეაღწია მეხსიერება და ღირსება ერთბაშად გასოცხლდა ადამიანებში. აი ამ ქაოსში, სადაც მხოლოდ 2 მორალური ავტორიტეტი დარჩა, სასულიერო პატრიარქი და საერო ბიძინა, იმუნიტეტის ასამაღლებლად ისე ვიტამინია საჭირო, რომლის ლეგიტიმურობას უკვე კითხვის ქვეშ ვაყენებს, მაგრამ ივანიშვილი ხალხის მსახურების უკანასკნელი სიმბოლოა. სიმბოლოს კი არ ჭირდება არანაირი ლეგიტიმაცია. ის თავისთავად არსებობს, როგორც გმირი, როგორც უკანასკნელი საერო ავტორიტეტი. მას არ ჭირდება ძალაუფლება, რადგან ის თვითონ არის ქართველების მორალური ძალაუფლების წყარო. მას არ ჭირდება გაკერდება, რადგან ის თვითონ ავსხვევს კერპებს. მას არ ჭირდება ჩვენი ფული, რადგან ყველა ქართველზე უფრო მდიდარია. მას არ ჭირდება გალავანი, რადგან შუშის სახლში ცხოვრობს. არანაირი კედელი ბიზნესსა და ხალხ შორის არ არსებობს, რადგან ბიზნესი ხალხი. ლათინო ამერიკული სცენარით, როდესაც იარაღისა და ნარკობარიგებს შორის თანამდებობისთვის ბრძოლები მიდის, ისინი თავიანთ მემკვიდრეებს აცხადებენ. კობა კობალაძემაც ეს აქტი დიდი ხანია შეასრულა. აქტს ვიძახით, ორი ტიპიური რიტუალია. მან საკუთარ მემკვიდრედ არც მეტი, არც ნაკლები მისი დიშვილი შალვა ჯაბახიძე გახადა. მემკვიდრეობას როცა ვამბობ, გენერლად დანიშნა და ამ საქმეში მისი ყოფილი პარტიული შეფი თინა ხიდაშელი გამოიყენა. ალბათ მე თქვენ გითხარით, რომ კობა კობალაძე თინა ხიდაშელის რესპუბლიკურ პარტიაში დაცვის სამსახურს კურირებდა. ანუ ხიდაშელის ახრანიკი იყო ეს ნაძირალა. მერე რა, აქ ხომ ვითომ არაფერი არ ხდება. თავარია, არავინ არაფერი არ იცის. დღეს რომ კობალაძეს კითხო, შალვა ჯაბახიძე მისი დიშვილი არაა. დიახ, ის ამ ფაქტს მალავს, მაგრამ როგორც ძველ ქართულ ანდაზაშია ნათქვამი, შუბი ნაბადში არ დაიმალება. ისინი ჩვენმა მტრებმა გენერლებად დაგვინიშნეს. იცვლებიან ხელისუფლებები, გადის დრო, მაგრამ კაგების შვილებილები მუდამ რჩებიან საქართველოს მართველობაში. ისინი ინარჩუნებენ სახელმწიფო ძალაუფლებას, რათა თავიანთ პატრონებს საჭირო დროსა და საჭირო ადგილას უერთგულონ. მოღალატეთა ქვედა ნაყოფი მის დროს ელოდება. ზოგ მათგანს ოპოზიციაში შტურმან ფიურერად დაინახავთ, ზოგს კი პარლამენტში მობილურ აპლიკაციაში ნარდის თამაშის დროს მოკრავთ თვალს, ზოგიც ტელეწამყვანია, ზოგიც ქადაგებელი სამხედრო ექსპერტად გვევლინება. გააჩნია დროსა და ვითარებას, მიღებულ ბრძანებას, მოთხოვნის შესაბამისად იგერგებენ როლებს, ტრანსფორმირდებიან. გრუს ყარაულები არიან, ისე ყარაული წყემში არ შეგეშალოთ. რაღაც საკრალურიცა ასეთი რადიკალური სხვაობა. წყემსებმა ქრისტეშობისას თაყვანის ცეს უფავს, ხოლო ყარაულები მის საფლავს დაუყენეს დარაჯად. საყარაულო წესდების მიხედვით ყარაულის დეფინიციას მოვახდენ. ყარაული არის შეიარაღებული ქვედანაყოფი, გამწესებული საბრძოლო ამოცანის შესასრულებლად. ხოდა ეს რუსული დაზვერვის იჩეიკა ერის დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე დღიდან ეწევა საბრძოლო მორიგეობას ჩვენი ქვეყნის შუაგულში. გმირთა მანტიით შემოსილები თუ ვინმე წესიერი გამოჩნდა მზადა დაუყოვნებლივ მოსპონ, ოღონდ მათ მიერ შექმნილ მტრულ უძრაობასა და მართვად ქაოს არაფერი დაემოკროს რა. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი დღეს ვარ დამკვირვებლად თბილისში საბჭოთა კავშირის გადმონაშთმა ელემენტმა, ეგრეთ წოდებულმა ზაკომ, ზაკავკასკი ვაენი ოკრუგის კონსპირანტმა, კობა კობალაძემ, რომელიც პოლკოვნიკმა კრაჩკომა გენერლად დაგვინიშნა, თვითონაც ვერ გარკვეულა გენერალია თუ არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე. ეს იქაც ვერ გარკვეულა,
არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარედ ყოფნა უნდა, თუ უბრალოდ პოლიტიკურ შეხვედრებზე დამკვირვებლის მანდიას მოისხამს ხოლმე. სტატუსებში სერიოზული მცდარობა აქვს და ამას აკეთებს ადამიანი, რომელმაც თურმე ექსტერნად ერთ წელიწადში რიაზანის სამხედრო აკადემია დაამთავრა. ერთ-ერთი სერიოზული რუსული სასწავლებელი, სამხედრო სასწავლებელი. მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, აი ამ კლაჩკოვშინამ, გენერალად დანიშნულმა რუსულმა ღორმა შექმნა შპს გენერალთა კლუბი, არასამთავრობო ორგანიზაცია. და რა თქმა უნდა, ეს კლუბი თვითონ არ შექმნა, იმიტომ რომ წერაკითხვა არ იცოდა და წესდებაც სხვა გენერალმა დაუწერა. მან უბრალოდ ეს მანტია როგორც დამკვირვებლის სტატუსი ისე შემოისხა ეს ბეჭებზე. და ალბათ ვერასოდეს ვერ გამოიცნობთ იმ გენერალთა კლუბში როგორი იდეოლოგიის ხალხი გააწევრიანა. ნაციონალური მოძრაობის წაგებული ომის ბრჭყალებში გენერალი, რომელიც ბოთლით ხალხს აუპატიურებდა და ახლა უკრაინაშია გაქცეული, თვით გიგი კალანდაძეც კი ამ საპატიო გენერალთა კლუბის წევრი გახდა. ეს არის მისი სახე კოლაბორაციონიზმი ნაცებთან და საჭირო დროს კოცებთან ყოფნა საკუთარი გამორჩენისა და მოგების მიზნით. აი ეს არის მისი ავტოპორტრეტი. ეს ის არის კუტუცები როარია, ხო ეს ნემსაძეების. ამასთან დაკავშირებით. კი, ეს ის კობაკობალაძეა, რომელიც ჩვენ ტუტუცებს გვიზახის კეზერაშვილის ტელევიზიიდან. სხვის შვილებს რო ტუტუცებს უძახის, მხოლოდ იმის გამო, რომ ვეტერანთა უფლებებს ვიცავდით და ამითი მოსვენებას არ ვაძლევდით ქართულ ოცნებაზე ფიცმიცემულ კობაკობალაძეს, აგერ ნახეთ სინამდვილეში როგორი კარგი და როგორი არატუტუცი შვილი გამოსარდა მან. სიუჟეტი. ერთ-ერთი ბანკის თანამშრომელი 23 წლის გიორგი ენდელაძე სავარჯიშოდ მიდიოდა, როდესაც მას კრიმინალური დაჯგუფება თავს დაესხა. ენდელაძე ბარძაყის არეში დანითაა დაჭრილი და თავი რამდენიმე ადგილას აქვს გაჩეხილი. ყობა ყობალაძის შვილი დავით ყობალაძე ფიგურირებს. ამის შესახებ იცის დაზარალებულის მამამაც. თუმცა ივანიშვილის პარტიის წევრზე ღიად საუბარს ერიდება. ხოლოდ იმას ამბობს, რომ სწორედ ყობალაძის ფაქტორის გამო არიძიებს პოლიცია მისი შვილის განზრახ მკვლელობის მცდელობის საქმეს. საქმე აღძრულია? მე რა ვიცი. ერთ კაცს რო ექვსი კაცი უკნიდან დაესხმები, ისიც დანით და ესე სასიკვდილოდ გაიმატებ, ეს ტუტუცობა კი არა, ბოზობა. თუმცა სამშობლოს მოღალატის შვილი უკეთესი რა მორალით უნდა გაზრდილიყო? ეს არის პასუხი ჩემი კობაკობალაძესთან მიმართებაში, ეს პირდაპირი პასუხია. და აი ესეთი ნაძირლის мама დღეს ვეტერანთა სამსახურს ხელმძღვანელობს, როგორც სახელმწიფოებრივი პერსონა. აი მიტოა ჩვენი ვეტერანების საქმე ცუდად. შეიძლება ეს ბევრმა არ იცით, მაგრამ პოლიტიზირებული კობაკობალაძე რესპუბლიკური პარტიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსიც გახლდათ. სწორედ თინახიდაშელის პარტიაში გაიცნო გიორგი მოლოდინი, ეს არის 2008 წლის ომიდან გაქცეული ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი, რომელიც შემდეგ სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, სადაც ასაქმებდა ძმები ბერძენიშვილის რძლებს და მისი ცოლის დაქალებს. გვაგინებენ, გვამცირებენ, გვკლავენ, გვაუპატიურებენ. კობა კობალაძემ ის ინტრიგისთვის გამოიყენა. მას ვეტერანთა დეპარტამენტიდან ვეტერანების პირადი მონაცემები გაავრცელებინა და ვეტერანთა იმდროინდელ ხელმძღვანელს დააბრალა. კობა კობალაძემ კაგებეს შვილობილი ორგანიზაცია გერეუს მეთოდით ჭორი ააგდო. მან შიხიაშვილის ოპერატიული პროვოცირება მოახდინა, მხოლოდ იმ მოტივით, რომ მისი წინაბორბედისთვის ზურგში დანა ჩაერტყა, ხოლო მოგვიანებით მის თანამდებობაზე თავად დანიშნულიყო. სწორედ ამ პროცესში მას მთელი ნაძირლების გარემოცვა ეხმარებოდა, რომლებსაც სუსტად რო ვთქვათ, თუმნიანი თემით იყვნენ დაფინანსებული. ესეთები იყვნენ მახაჩად წოდებული კობაკობალაძის პირადი ვეტერანი და სხვა ნაძირლები, რომლებიც ასეძანელობდნენ თანამდებობას, რომლის შემდეგაც მის წილს აუცილებლად მიიღებდნენ. და ეს ასეც მოხდა. საქართველოში ფაქტიურად ყველა ფრონტზე მიხდებოდა ვეტერანების უფლებების დაცვა. აი მაგალითად
აქ დავით ნემსაძე შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი არის ჩვენი პირველი სტუმენ რაიცით ეს თქვა ყეთ ჩავარდნილი ქართველი ფრინავის შესახებ ამ თუნდაც აქ ასე ბავში მყავდა ფილტრების ანთება ქონდა და აციებული სერიოზული და მე თქვი მივალ რა მათთან ან ჩაჩიბაიასთან მივალ ამისთანაც გავალ კავშირი და ეკნე მიშველონ მე თქვი რაღაც დამეხმარონ მე თქვი ჯარში არღებულობენ არღებულობენ და ეკნე ადამიანური ფაქტორი იქნება რაღაცა გაეღვიძოთ რაღაცა დავაბარე თემოდან დაურეკე მიმღებიდან ადიუნტანს თვითონაც SMS-ი მიწერე ტექსტური მომწერა კიო გამოუშვებო დაელოდეო და ჩამოდის ადიუტანტი ხალში მაგავეს ფულს რა და მოვდივარ გზაში გახარებული ვარ ახლა მე რაღაცა მგონია რა ნორმალური ერთი ან ასელარია რაღაცა წამლებისთვის ფრუტების ანთება ამდენი უნდა ყველამიცის დღეს და 5 ლარიანი მიჭირავს ხელში რა ან აი 5 ტყვია ამისთვის დასაჭირებელი მისთვის შუბში ჩემი ხელიდან მაგრამ მე არ მაქვს ამიძა ან აი აქ მედლები რომ მიეცით, ნატოს მედლები, სად არის ნატოს სამეკავშირეო ცენტრი, სად არის ამერიკის ელჩი, ვეუბნები და ვეკითხები დღეს, კაცი ვერ ლაპარაკობს, რატო ვერ ლაპარაკობს, ის კბილი პირის აპარატი არ უარგა, არჩინს. ნებისმიერმა თქვენმა პასუხისმგებლობა სცადეთ, საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და 4 ჯარის კაცი ყავს ავღანურ მისიაში, არანაირი ნატოს წევრი ქვეყანა არა ვართ და 850 კაცი გვიდგას, იგეკაა თქვენი პასუხი, ჩვენი ხორცი იაფია უკვე. აი კაც სიმე ვემსახურები სამხედრო პირებს, რომლებიც განიცდიან ზეწოლას, თვლიან რომ ასე შეიძლება ესეთი ფაქტი მოხდეს. მე არა ვარ ვალდებული ეთერში დავასახელო კონკრეტული პირები, რატო და რის გამო, იმიტომ რომ ეს არის დახურული უცხება, აქ ძალიან დიდია ზეწოლა პირად შემადგენლობაზე და ამიტომ მე ყოველთვის უფრთხილდები იმ ადამიანებს, რომლებიც თავის დაცვას ითხოვენ პირველ რიგში, ამიტომ მოტივირება არის აქეთ. თუმცა თუ დაჭირდა სიტუაციას მეტი გამჭირვალობისთვის მე ამას ყველაფერს დავასახელებ და თავდაცვის სამინისტრომაც იმოქმედოს მეტი გამჭირვალეთ. მე დღეს ველოდი დღეს აქ თავდაცვის სამინისტროს წარმოადგენს. რატო არა? ჩვენ შეთავაზეთ, თუმცა მათ უარი განაცხადეს. აი ეს არ უნდა იქცეოდეს უცხება, რომელსაც პრეტენზიები აქვს დემოკრატიულ განვითარებას. უამრავი ფაქტი შემიძლია მოვიყვანო მტკიცებულებად, მაგრამ ყველა გზაზე კობა კობალაძის ფიგურა ხელს მიშლიდა ამ ადამიანებისთვის. რაიმე სერიოზული გამეკეთებია და შედეგი მიმეღო ხელისუფლებიდან მათთვის და მათი ინტერესების დაცვის გზაზე. კობა კობალაძეს ფაქტიურად შეფობა ჰქონდა ქართულ ოცნებასთან აღებული ვეტერანების სოციუმში და იმ პასუხისმგებლობით მოქმედებდა თუ ვეტერანებში ვინმე რამეს იტყოდა, საქმეს ეს დაალაგებდა. პრაქტიკაში მქონდა ესეთი საზარელი შემთხვევა, რომ აფხაზეთის ომში გარდაცვლილ მეომარს გვარა ჯამბაზიშვილი იყო თუ არ ვცდები, აი მის დედას, ერთადერთ დედას ართმევდა 1000 ლარიან შემწეობას. იცოდა რომ მარტოქალი იყო, იცოდა რომ პატრონი არავინ არ ყავდა და იქ წერდა რომ თითქოს ესეთი რაღაც არ ყოფილა, ეს ბიჭი იქ არ გარდაცვლილა და ამ თანხას იღებდა უკან ამ ქალისგან. მივედით გვერდში დაუდექით ეს ყველაფერი განვათავსეთ ვიდეო სივრცეში და შემდეგ რა თქმა უნდა ვეტერანთა დეპარტამენტად თუ სამსახურად წოდებულმა მისმა კლუბმა აი ეს აქტი ვერ გაბედა რაც ქონდა ჩაფიქრებული. ზუსტად აი ეს არ გვაპატიეს, აი ამიტომ არ უყვარდით აი მას და მის ეგრეთ წოდებულ მახაჩებს. და ესეთი ადამიანები მერე თავს მოგაწონებენ აქ, რომ თითქოს ვეტერანთა ინტერესების დამცველები არიან და აი და აფხაზეთის ომი და აფხაზეთის ომში დაღუპული ბიჭები და სინამდვილეში აი მარადიორები ხელანდელ დროსაც რო ბიძინა ივანიშვილის პირად ბიუჯეტს იცავენ და არა გარდაცვლილის დედებს და არა მათ ინტერესებს და მათ ღვაწლს. ეს არის რეალობა. აი ამ ფაქტთან დაკავშირებით კიდე გავიხსენებდი გარდაცვლილ გივი მელაძის მშობელს, რომელიც 2008 წლის ომის ვეტერანია. ეს გივი მელაძე ანგელოზივით ბიჭი დაიღუპა ავტოკატასტროფაში, ნაცებმა გადააგდეს. სიცოცხლის დაწყების ფულიც კი არ დაურიცხეს მის დედას ქალბატონ ზია მელაძეს და ეს კობა კობალაძე, ეს მისი სასტავები, ეს ყარყარაშვილები ისინი ისენი სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდნენ და დაждდებოდნენ პრესკონფერენციებს მართავდნენ ამ ქალბატონთან ერთად და აი გივის სულზე ლაპარაკობდნენ რა დამსახურებული იყო და მე რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში კობა კობალაძემ ქალბატონ ზიას ბევრჯერ ზურგი შეაქცია და ბოლოს პილატე პონტოელივით ხელები იმით დაიბანა, რომ ხატი აჩუქა და ამით დაამთავრა ყველაფერი. აი ეს არის მათი ღირსება და ეს არის მათი მოვალეობის მოხდის ეგრეთ წოდებული
ფორმა, მეტი ამათ სახელმწიფოებრივი აზრი და ვალდებულება არც დაღუპულებთან, არც მის დარჩენილ მშობლებთან არ გააჩნია. სანამ და ესენი მთავრობაში მოვიდა, რომ ეს მთავრობა ვინც იყო, ყველა ასე ხელს მისმევდა და დაწყნარდით ქარბატონო, ამათ ხელში თქვენ სამართალს ვერ იპოვით, აი ჩვენ მოვალთ და ჩვენ სამართალს გაპოვნინებთ და ასე მაწყნარებდნენ, მაგრამ რომ მოვიდნენ მთავრობაში, მე საერთოდ ვინ ვიყავი, ისაც აღარ ახსოვდა. უბრალოდ კიდე რაზე მტკივა, იცით გული, რომ განა მე და ჩემო შვილმა რით ვერ დავიმსახურებთ ის, რომ თავდაცვაში როცა იბარებენ შვილდარ დედებს, აი იმათთან ერთად რომ მეც დამიძახვა უბრალოდ. ხო აი ეს მე გეტყვი, მე გეტყვი 2008 წლის ომის ვეტერანებს კობაკობალაძემ ირაკლი სესიაშვილთან ერთად მოახდინა გარკვეული პირების გამორჩევა, აი მაგალითად ვინც ომის დროს იმყოფებოდა სენაკის ბაზაზე, რომელიც რამოდენიმე ჯერ დაიბომბა და მსხვერპლი იყო იქ პირად შემადგენლობაში, ასევე ვინც იყო ფოთში, ვინც იყო ბათუმში და სხვაგან, სადაც იყო ასევე გარკვეული ინციდენტები საომარი, კობაკობალაძემ და სესიაშვილმა მათ ვეტერანის სტატუსები არ მიანიჭეს, იმიტომ რომ ფული არ გაეცათ. მარტივი გასაგებიანით რო გითხრათ, აი მაგალითად სენაკის ბაზაზე ვინც ჩვენ გვერდით დაიღუპა, მას მისცეს ვეტერანის სტატუსი, მაგრამ ვინც ცოცხალი გადავრჩით, მას მისთვის არ მოუნიჭებიათ. რო დავსვით ეს შეკითხვა, გვითხრეს კობალაძის დავალებით, რომ აა თქვენ თუ ვეტერანობა გინდოთ და თქვენ უნდა მომკვდარიყავით. აი დაახლოებით ასეთი მიდგომა ჰქონდა ჩვენს მიმართ. კობალაძე ვეტერანთა სამსახურში უფროსად გასვლის პირველი დღიდან იმით დაკავდა, რომ უპარტიოსნესი ქალბატონის სამსახურიდან გაგდება მოინდომა, მის მაგივრად მისი მეგობრიშვილი რომ დაენიშნა მიტო. ამ ქალს ვერაფერი რო ვერ მოუხერხა, ბოლოს მისი ეგრეთ წოდებული მეგობრების და ვეტერანების ვინმე მახაჩა ზენით, ბავშვს რომელსაც ეს ქალბატონი სრდიდა, გააგებია, შენ მისი მკვიდრიშვილი კი არა, აყვანილი ხარ, ნაშვილები ხარ და ისე გზრდისო. ამათ თუმნიან პროვოკატორებზე ლაპარაკი ნამდვილად არ მინდა, იმიტომ რომ ყოველთვის იმ თავზე უნდა ილაპარაკო, რომელიც ყარს და თევზი ნამდვილად თავიდან ყარს. მაგრამ თქვენ რომ იცოდეთ და წარმოიდგინოთ, როგორი რუპორი ყავს კობაკობალაძეს, მაგალითად ეს ვიღაცა მახაჩა. ვაკის პარკში ბოლშევიკების მიერ დახვრეტილი ქართველების საფლავზე ვიყავით გასული. სწორედ იქ წამომეჭიმა, იმიტომ რომ თურმე მე სოციალურ ქსელში მიკამათია კობა კობალაძის მეგობრის შვილთან, რომელიც თურმე თამარ მოლაშვილის, აი იმ ქალის რომ შენი შვილი ნაშვილებიაო, რომლის ბავშვაც გააგებიეს, აი მის ჩაჩოჩება რომ უნდოდათ, აი ამ მისი მეგობრის შვილის წამოწევა იმისთვის მითქვია თურმე რაღაცა. უბრალოდ წამოიჭიმა. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც საფლავებზე იმყოფები ხო, შენ თავს უნდა შე პატივი და შენ აღზდას, რომ საფლავებზე ადამიანს ხელი არ დაარტყა. იქ რამოდენიმე სხვა გენერალის ესწრებოდა ამ ფაქტს და ნახეს ეს მისი დამოკიდებულება და შემდეგ მითხრეს, რომ ნუ ეს არ არის კაცი, ეს არ არის ადამიანი, სხვათა შორის იმ ხალხმა მითხრა, რომლის დაქვემდებარებაშიც ეს მალხასტოფურია მსახურობდა თუ რა ვიცი, მარაზმი, რომელიც ორი კაპიკის გულისთვის ყველაფერს იკადრებს და მისი გარემოცვა იქ დღეს რო ეგრეთ წოდებულ ლაივებს წერენ სოსო გოგაშვილთან ერთად, აი ნიგაშლელი ნივის კაპოტზე რო ჭამდნენ პურს და შემდეგ უკვე დაჭერილი სოსო გოგაშვილი რო აღარავის აღარ მოწონს და უბრალოდ დიფერენციაციას ცდილობენ მაგისგან. აი ესეთი ადამიანები, ესეთი პროვოკატორებით არის ეს აყროლებული ზაკავკასკი ვაინი ოკრუგის ნაბოზვარი კობაკობალაძე სავსე. თბილისში მე ამ ტიპთან მქონდა გარკვეული ურთიერთობა, ერთი შეხვედრის ურთიერთობა, ისიც დამირეკა თვითონ, გამომიარა მისი ჯიპით. წავედით რაღაც რესტორანში, მარხვაზე ვარო და გასკდა ლობიოს ჭამით და ნუ მითხრა, რომ აი მეგობარო, იციო რაო, აი ახლა ადექიო და ელისო კილაზეს აგინეო და მეო შენო დაფინანსებასო მოგიძებნიო. ნამდვილი გითხრათ, ჩემთვის ელისო კილაძე და კობაკობალაძე ერთი ყლე არის. ამიტომ ნამდვილად მე მაგათომში არ ჩავერეოდი და რატო ეს რატო უნდა მეკადრა საერთოდ, ისედაც არ მიმაჩნია სწორად, რომ ქალს ებრძოლო გენერლის დაკვეთით და გახდე მისი ხელები. ესაა ყველაზე მარაზმატიკული მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით. შემდეგ გადმოვიდა მანქანიდან, იყიდა ხორაგი, ჩამიდო ხელში და მითხრა, რომ ეს აჩუქარია ჩემიო და მე გადავედი და ყველაზე გაჭირვებულ ვეტერანს, ვისაც უჭირდა, ავდექი და იმას მივეცი ეს მის მიერ ნაყიდი ხორაგი. მე სახლში არ მემიტანია. კობაკობალაძე, რომელმაც ტერორისტებს ბეჭდზე გასადები ჰაერ საწინააღმდეგო კომპლექსი მიყიდა, ჩამოაგდეს ერთ-ერთი ევროპული ბორტი,
ჩეჩნებმა კონკრეტულად და სამწუხაროდ იქ იყო მსხვერპლი როგორც სამოქალაქო საზოგადოებაში რიგითი მოქალაქეები, ასევე სამხედროები, რომლებიც იჯდა იმ თვითმფრინავში, ეს ნატოს წევრ ქვეყნებში იციან, რა თქმა უნდა. და იციან, ვინ არის რეალურად კობა კობალაძე, იციან რა მორალის მატარებელი კაცია, ეს შეიძლება არ იცოდეთ ნებისმიერმა თქვენგანმა, იმიტომ რომ ეს კაცი თავს გმირა დასაღებს, სინამდვილეში ეს არის ნაძირალის გამზრდელი, სინამდვილეში ეს არის თვითონ ნაძირალა და ეს არის თვითმარქვია გენერალი. ჩვეულებრივ ყოფილი ნარკომანი და იარაღის ტრაფიკით მოვაჭრე ბარონი, რომელიც გახდა მილიონერი. და მას არანაირ სამხედრო ღირებულებებთან, არანაირ ვაჟკაცობასთან და ღირსებასთან საქმე არ აქვს. მას აყავს უბრალო ბანდა და ის ხუნტა, რომელიც დღეს დასაქმებული ყავს, ყავს მადლიერი, წერტილი. არავინ არ ფიქრობთ, რომ ეგრე წოდებული სოკოები, ეს პირველ წოდებული პოლკოვნიკები კიტოვანი, ეს პირველ წოდებული გერეუს გენერლები და ასე შემდეგ, ესენი სხვადასხვა განშტოებები არიან, ეს აკია ბარბაკაძეები, ეს თავად კობალაძე, ეს ყურშა, იგივე ყურაშვილი გენერალი ვითომეს რო არის, აგერ დევი ჭანკოტაძე ახალაიას კაზინოს ჩიკი და ესენი არიან ერთი ფალოსიდან გამოსული სპერმები, რომელთი ბიოლოგიური მამა არის რუსული სპეცსამსახური გერეუ გლავნე разведательное управление. ამიტომ ყველასთვის მინდა ახლა გასაგონათ აქედან, რომ თქვა მე არა ვარ რადიკალური პიროვნება, ისეთი რომელსაც სამეზობლო პოლიტიკაში ან გეოპოლიტიკაში კონდეს რამ ძიმე შეხედულებები. მე ძალიან გამიხარდება, თუ რუსეთის ფედერაციასთან აღდგება ურთიერთობები და გვექნება ნორმალური დამოკიდებულება და იქნება მისვლა-მოსვლა, მაგრამ როდესაც მეზობელი ქვეყანა აი შენ საზოგადოებაში ნერგავს ესეთ ნაბიჭრებს, ხდის მათ გენერლებს და თამაშობს შენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან და საზოგადოებას გინგრევს, რა თქმა უნდა, მე ესეთ რაღაცას ვერასდროს ვერ მივიღებ ნორმალურად. და არა მარტო რუსეთის ფედერაციიდან, ამერიკის შეერთებულ შტატებს აგერ თავისი გენერლები ყავს, ჩაჩიბაიები და ლელა ჩიქოვანები და კიდე არიან ბევრი ესეთი ეგრეთ წოდებული გენერლები. რა განსხვავება მათ შორის, თუ ჩემი ქვეყანა ასე გაიხლიჩება და თუ საქართველოს ეყოლება გენერლები, რომლებიც ქართველი გენერლები არ იქნებიან? ასე რომ ასეთი მიდგომით აუცილებლად უნდა მოხდეს კომისიის ჩამოყალიბება, როდესაც ჩვენ ეროვნულ ცნობიერებას და ეროვნულ სახელმწიფოს ავაშენებს და ამ ადამიანებს უნდა ჩამოერთვათ ეს წოდება და უნდა დაერქვათ თავიანთი სახელი. ლუსტრაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი და ეს უნდა განვახორციელოთ. ჩვენ თავს ქართველებმა უნდა მივცეთ იმის ძალა, რომ აუცილებლად ეს გავაკეთოთ.